წედამპიდი მოვიყვანოთ რა ქენება. არის ყველაფერი, ნო, 7 კაცი მყავს გამზადებული რა. ესე იგი სულ რვა ხარ? ჩემი არა რვა ვარ, ნო. ნუ გელი ბიჭები მყავს რა, სერიოზული ბიჭები. მენა დედას ახლა რა არის? კაცი ყველაზე მოხდე მაცობს რა, მაგრამ როგორი ხალხია? რო დატიდის მოლოტოვის კოქტეილის ის რო ის სიტყვაზე? ბიჭო, ყველაფერს ისვრიან დედას მოუტყნავ საქმეს დასჭირდა რა. ნუ იცოდე რომ აი ხა თუ ისვრია და რამეს გააკეთებენ, მანქანას დაწვავენ, იქნება რა სერიოზული ფული. მანქანასაც დაწვავენ და ყველაფერს გააკეთებენ. ჯერჯერობით კაცი 1000 მოქცევა როგორც შეიძლება. რამდენს დაამატებ? ახლა ვერ გეტყვი, მაგრამ ბევრად მეც რა. აი შენი ფულს მოქცე. 30 50 50 70 20. აი, ბაზარი არა. განაჩენი მერე იყოს რა. აი, ჯიგარ. აი, გნახავ მერე რა. აი. ანუ სულ რამდენი ყავს? 7 კაცი. 7 კაცი. მე შენ უნდა მოხსე 70 ლარი. აა შენ 10 20 50 70. მომისმინე. კაროჩე, შენ ახლა ყავს 7 კაცი. ხო? ადი 15 კაცზე. და ყოველ მე-16-ზე უკვე კაცი 15 ლარს მოხსე. პრობლემა არ არის. ცოტა გააქტიურდი რა უფრო და ბიჭები ეგეთ მოჩი მოიყვანე დუხზე რა რო. და რამე დაგიტყვა. რა ქვია იმ დედა მოწყნოს იმას. მოლოტოვები. კოქტეილების შემოტანასაღია. ხო. და შენი ბიჭები შეძლებენ სროლები არიან შენ. როგორი ტიპები არიან? გამკეთებლები არიან, არ არის მაგის პრობლემა. არ არის მაგის პრობლემა. არანაირი პრობლემა არ იქნება მაგას. ბაზარი არ არის. კაროჩე, რამდენი სროლელის გეყოლება კოქტეილის, იმდენი ზემოდან 20 ლარს გიმატ. გასაგებია. 20 ლარს გიმატ. გასაგებია. მაგის პრობლემა არ იქნება, გასაგებია. всё. კაროჩე, ჩალიჩი გააქტიურე, რაც შეიძლება მეტი ხალხი რა. იმიტომ რომ აქ არა მარტო კოქტეილებზეა საუბარი, კიდე სხვა რაღაცებიც იქნება. და ცოტა ეგეთი დუხიანი ბიჭები იქნება რა. გასაგებია. არ იქნება მაგის პრობლემა. ლაზი. ოქე მოლოტოვის კოქტეილები შემოგვაქვს რა. ხო და შენი ბიჭებიდან თუ არის ისეთი რომ მას შეუძლია რა რომ ისროლოს, მაგრამ ცოტა ისეთია მაგ უნდა იცოდეს. კი, მაგაზე კი მითხრეს, უკვე და მყავს, უნდა გავიკითხო. ხო და გავშე ის რა, კიდე მანქანები შემოყვავს რა, ცოტა ისეთი ნაფიანი მანქანები რა. ხო და დაუწვათ უნდა და საღლების მანქანებიც უნდა მივაწვათ, მაგი დედა შევეცით უნდა რამე გამოვიდეს. ხო, მაგი არ ვიცი, მაგას გავიკითხავ და შევეკითხებ, მაგრამ სროლელები არიან ბიჭები, მაგრამ ხო, და მექნება კავშირი და დამატებით ჩემ 20 ლარს იდო რა. კაცზე? ხო. ეხლა რა ხდება რა? ხო. კაროჩე, კოქტეილებს ვამზადებ რა. ძალიან კარგი, ხო. და ხო. ბიჭები შენ იცი, შენ რომელსაც იცი არა, რა ცოტა მყლავში ძალა, ხო მოიწია. არ არის ბაზარი, ხო, ყველა არის. კაროჩე, ჩვენ ეხლა მანქანით ჩალიჩი, ძველი მანქანები რომ გაიშვიეთ, რომ ესეთი კონდეს, ბევრი მანქანა რომ გაიშვიეთ, ხო? ხო. იმას მანქანები გაიშვიეთ, ამას ამ დედამოწმუნე ხო. გაიშვიეთ, ხო, რა. ხო. კაროჩე, რა შენი ბიჭებიდან გამოარჩიე რომელიც საუკეთესო. ხო და რო შემოვიდა სამყველაფერს, ხო? ტელეფონზეც არ მინდა მოგვიყვება. ხო. კიდე რა საჯელი მოვიტანო თქვა, ეგეთ მინდა მოვიდა, ამოდი რა, სადაც ხვდებით ხოლმე რა და კაროჩე მაგ განაწილდება. სამბოები მისართავს რა, რეგულები და ისეთი შეძლებს მოყოლა, ხო ეხლა რა. კი ძმაო, რაზეა ბაზარი? როდისთვის გინდა მაგი? ხო და ამ საღამოს მე შეგათობიებ ყველაფერს რა. კოქტეილები რამე მზადაა? ხო და ამზადები რა, მზად იქნება რა უკვე და შემოიტანებ რა. კი ძმაო, არა, ბაზარი არ არის. არა, ბრატ, რა შეხვდა? ავი ჯიგარი. გაჩნდი ხალხი? კი ძმაო. ეგენი ისინი იყვნენ ალბათ, არა წეღარ რო ვიღაც ტიპებს ერთად იყავ ხოლმე. კი ძმაო, ეგენი იყვნენ. ხო, რამდენი არიან? 8. 8 ძმაო. ძალიან კაი ძმაო. ჩემი ჯიგრები არიან, 8-ვე. კაი ჯანზე კი იყვნენ. კი ძმაო. აი, ჩემი ძმაკაცები, ჩემი ბრატები არიან, ნო. სანდოხატი გახსოვ. კი, ნო, როგორც მე მენდობი, შეიძლება ესე მენდო იმათაც რა. არანაირი პრობლემა არ არის. ესე იგი, რამდენზე ვართ ეხლა ჩვენ მაგაცი, მე გაძლევ 80 ლარს. 80 ლარი. როგორც მოვილაპარაკე. გაიცა. არ ვიცი. გარი, გადა ეხლა რა მინდა ეხლა გითხრა? მე ესე მითხრას, კაროჩე, მოლოტოვის კოქტეილები თუ აზიხარ რა სახე. ხოთში რაღაც ფითილი უნდა გავუკიდე, ბოთი ბენზინით, ის ვიდა რო ფეთქდება რა. ნო, ესეთი რაღაცეები მინდა. არა ვარ რა. რა სიზამე მე შენი აზრით ეგენი? ხო არ შეეშინდებათ რა რამე? არა ძმაო, რა შეეშინდებათ? ჩემი დედამოყა ლომები არიან, ბიჭო, ბედას მოუწყნავენ ყველა ბიჭო. ატვე ჩაივარ თავით მაგთავად ძმაო. რაღაცა გითხარი, როგორც მე მენდობი, ჩემი დედამოყა ეგრე შეიძლება მაგათაც ენგო რა. მაგათ უთხარ იმაში, თვითონ მოლოტოვის მაგ კოქტეილზე 1000 ლარს კიდე დაუმატებ რა. ბენზინსაც მე მივცემ ძმაო. არა შევა. თავარია დანარჩენი გააკეთონ და არაფერი არ შეეშინდეთ და ყველაფერი არ არიან შიშრები, ან ჯიგრები არიან სანდო ხალხი, ხო? კი, ძმაო, სანდოები არიან. ვაფშე რა ხან ეგეთები არიან ძმაო, მე შენ გეტყვი რა. ბენზინს გაგიჩიტავ. აი. მანქანებს გადაასახსნე ძმაო, ღამე. არა. და კაროჩე მანქანები დაწვე რა. 50 ლარს მაგაზეც დავუმატებ, თვითონ მანქანაზე რა ბრატო. ხო არიან გამკე, ხო არიან ისპანიელები ჯიგრები. ძმაო, ბაზარი არა, წეხანას ხო გითხარ, ისპანიელები არიან, ჩემი დედამოყა ყველაფერზე წამსვლელები არიან, ძმაო რა. ვერც დავიყენებთ, ძმაო, ჩემი ძმები არიან და ყველაფერს გააკეთებენ რა. დაგვიდგენ და ყველანაირ გვერდში, ძმაო. ფული პრობლემა არ არის, ძმაო და აი ეგ არის მთავარი, ძმაო, აი ეგ არის მთავარი. კი ბატონო, დანარჩენი ძმაო ყველაფერი შეიძლება, ხო იცი? всё, ბაზარი არ არის, გადაეცი ეგრე და მოლოტოვის კოქტეილებზე მივცემ 10 ლარს და თვითონ დამწვარ მანქანაზე 50 ლარს მივცემ. არა შო მოსულა ძმაო, ბაზარი არ არის. დავაი, მე შევედი, აბა შევედი. დავაი ჯი, აბა ჰეი.